სტუდენტების მოსყიდვა ნაციონალურად. ასეთი სათაურით აქვეყნებს სტატიას ინტერნეტ რამოცემა TS Press-ის სტატიაში წერია, რომ სტუდენტთა დასაქმების პროგრამის სამარჯობის ფარგლებში ფოთის პოლიკლინიკაში შემოსავლების სამსახურსა და კომპანია სოკარში 15-მდე ახალგაზრდაა დასაქმებული. პროგრამის მიზანი, რომელსაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო პრეზიდენტის ინიციატივით ახორციელებს, სტუდენტთა კვალიფიკაციის ამაღლება. ექსპერტები კი აღნიშნული პროგრამის საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენებაზე საუბრობენ. ვინ ახორციელებს პროგრამას ამარჯობს, სტუდენტთა ნაწილი ზუსტად ინფორმირებული არ არის. ისინი არც ხელშეკრულებას და მის საფუძველზე ნაკის რვალდებულებებს იცნობენ, მაგრამ პროგრამით კმაყოფილი არიან და მართვალ გუნდს მადლობას უხდიან. ერთ-ერთი სტუდენტი აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობა მუდმივად წარმატებულ პროექტებს ახორციელებს და მართვალ პარტიას მსგავსი პროგრამის დაფინანსებისგან საჯაროდაც მოუწოდებს. აღსანიშნავია, რომ ხშირ შემთხვევებში სტუდენტები სამუშაოზე არ დადიან, თუმცა ისინი ანაზღაურებას მაინც იღებენ. ჟირ არა იმ პროგრამით, რომელსაც თქვენ საუბრობთ. დადებითად ორი განწყობილი პირი და ცუფრობეტი ადგილები იქნება, ასე პროგრამები იქნება სტუდენტები პროგრამები. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ინიციატივით განხორციელებული პროექტი. ფოთის სამსახურში ამ ბახარის რამდენიმე დეპარტამენტის სტრუქტურული ერთეულია, ქალის სერვისა და ქალის მონიტორინგის სამართველო და ახ ამ ეტაპზე ხდება პრაქტიკანტების მომზადება და არა იმ პროგრამად, რომელსაც ფულს ვუწევთ.